السلام عليكم ورحمة الله وبركاته. ممكن سلامي بيت في قصو جمع عليكم. ممكن أن أقوم بجس سلامي رحمتي بركتي بين زيكوس إن شاء الله. ممكن اسم الله سبحانه وتعالى خيري أنا وهو أسرس المباركي جنس لسوات لا أبو لكناش بيني إن شاء الله. قصو سام شبات تدقى حجريت أخاليسي محرمیز واره رس عریس اتخی محرم انشالله محرمیز وارستان دا هم وارشین خوکی مبارک رس عشورستان دا کبشیر بید این دا بیسا و برود رس هم تماستان دا کبشیر بید شو اموال علیه سلات و سلامی سنتی دن حدیثه بیشه و گروه دا هم حدیثه سرگی کات انشالله Մտվարիս կալենդարշի արիս սոգիրթի մտվարեևի հարամ մտվարեևի ես ոտեմա։ Հարամի նիշնավուս նակածալի։ Ես մտվարե ես դրոյիս մոնակվետեմի արիս ակզալուն, ամ դրոյիս մոնակվետեմչի ակզալուլիա դրոյս մոնակվետի մորի դիպաս ասաջիրո էր թումցա, ես դրոյս մոնակվետի ձանսակութրեպուլ մորադրեպաս սաջիրո էրս։ Ամատկան ամոտխիմ թվարիսկան էրտերթի արիս մուհարրեմի, ռում եսից դրոյս չույն միմ գոպեմի, ուզենայես հիջրիս կալենդարիտ ախալիցելի ես թուար է, ամ ախալիցելիս վիրու են թուար է, դա դատգա ատասոսխաս որմոցի ծել, իկեդան ռած չու ամավալ ալեի հիսելատու է սելամմա, մեկ կեդան մեդինաշի հիջրետի գայի Հումցա, ծելից ադիս ատուլա դայից ու ծելթ աղրից ու շուա մավալալի սելատու է սելամիս հիջրետի դա։ Մինդա ացեսա Հազրետի Օմար ռադիալլահու անհմա, Հազրետի Օմարիս ալիպովիս դրոս ման դա ադինարոմ չվենի մուսլիման Ալի մեմի շեխետուլ է վերտոտեսատ գատավ հետատ, ես տղե մուհարրեմիս պիրմելի ուղործ հիջրիտ ախալցրատ արիցնով միլի, ուգրալով իծոտներում անդրոս թարեղի իծլվոդա ինպորմացի ուլա, թումցա անդղեստան դակավուշիր Իդը մզիս կալենդրիս մի խետույթ ախալիցելի արով մեզ ասխատ ասխանայրատ աղնիշնավ են, Սամցուխարոտ խշիրատ չվենի մուսլիմանևից էրտվեմի ան համաղնիշնուվ զեիմշի, կաց առանույնի թարշեմ թուղաշի առալիստորին, Սորի դա, մել ասեք արգի արես շուղամ ալ ալ այսելատ մեսելամի սուննետից միսից խովորը միշ ես սավլադա, իմ իս միխելույթ ոգմել է։ Մուհարրամիս մտվար է, ես թյթոն ես մտվար է, զալիան զվիպասի մտվար է, Բերս սավուբարս ախարգավակցերը պիրդապիր հատիսեպիս կիտխա շեղուտգեմիտ, ինչալլակ դա հատիսեպիտան ուշուվալու չուղամավոլ ալիսրատու է սելամիսկան վիսավուլոտ ամդղիս հորմետի։ Այն էբի հուրեիրետը Allah'ın şuvama olma aleyhissalatü vesselam'a tuhaşem dedi. Ebtelü siyami ba'de Ramazane şehrullahi muharrem. Ramazan'ın tuhaşem dedi. Kvelazet virpasi marhva
Allahis mtvare muharrem shiaris qelaze dritpasi marhuba wa afdalu ssalati ba'da faridati ssalatu llayli kholo harzi namazi shemde qelaze dritpasi namazi ghamis namazi anu tahajjud namazi akhedaut ro muharremis mtvare mohsenebulia rogorc Allahis mtvare da chven vitit rom islamshi aris aseti tsesi rodesats rame Allahze aris mikutnebuli Allahis esa Allahis isa mohsenebulia es nishnaus rom es ari zalyan zvirpasi da zalyan didi pativi dapaseba aqs mertis tsinashe magalitat Rasulullah rodesats aris natkomiras Allahis shuamavali anu shuamavali Allahze anu zvirpasia didia didi aqs misi mas pativi dapaseba mertis tsinashe ასევე არის ბეიტულლაჰი ალლაჰის სახლი ნათქვამი კააბეზე არის ამი ამ მეჩეთის ამ სამლოცველოს ყადრი ამაღლებს ასეთივე ნაირად შეჰრულლაჰი ალლაჰის მთვარე როდესაც ნათქვამია ესეც იმაზე მიგვითითებს რომ ამ მთვარის ყადრი დაფასება სიძვირფასე დიდია ჩვენი გამჩენის წინაშე ისევ აბუ ჰურეირა რადიალლაჰუ ანჰუ მოხსენს ერთ-ერთ ჰადისში რომ جاء رجل الى النبي صلى الله عليه وسلم فقال ارتكاسي الله يشوع عليه الصلاه والسلام تام ميوينا دا كيتخا اي صيام افضل بعد شهر رمضان رمضان شمد قلازه زوير باسي مرخوا رومري رومن تواريشي არის راسميچ قال شهر الله الذي تدعون له تدعونه المحرم მანქვარომ ეს არის ალლაჰის მთვარე რომელსაც თქვენ მუჰარრემს უძახით ეს მთვარე არის და ამ მთვარეში იმარხეთ ასევე ალი რადიალლაჰუ გადმოგცემს აზრეთი ალი საელეჰუ რეჯულუნ ფაკალ მასეთ მაკაცმა ქითხა შემდეგი ეიო შეჰრინ თეკნურუნი ენ ესუმე ბადა შეჰრ რამადან რამადანი თვარი შემდეგ რომელ თვარეში მიმარხო? ბეხალელეჰუ და მას უთხრა: მა სემიათუ აჰადან ისალუ ან ჰაზა ილა რეჯულან სემიათუ ისალუ რასულულლაჰი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ვა ანა ყაიდუნ. მე დავინახე ერთი კაცი რომელიც შუამავალალეი სალათუ ვასალამს ეკითხებოდა და მეც იქვე מחლობლად ვიჯექი და ეს მესმოდა. რომელიც მას შუამავს უთხრა: "ია რასულულლაჰ, ე ალლაჰის შუამავალო, ე შეჰრინ თეკნურუნი ან ესუმე ბადა შეჰრ რამადან. რამადანის შემდეგ რომელი მთვარის მარხვას მირჩევდი შენ?" ყალე, მან უთხრა: "ინ კუნტე საიმენ ბადა შეჰრ რამადან, რამადანის მთვარის შემდეგ შენ თუ მარხვას აპირებ, فصوم المحرم ماشين شين محرمي مرخه فإنه شهر الله ردغان از اساريس الله اسم تواري فيه يوم ماشي اريس ارتي ستي دغه تاب الله فيه على قوم ارتي ستي دغه اريس روملشيت الله ما زوغير خلق زوغير سازوغادوباس توبه قبولي وك ماتي صدوبيا باتيا ويتوب فيه على قوم اخرين دا ان დღეს ის სხვა ხალხსაც დანარჩენებსაც აპატიებს თუ ისინი მოწადინებული იქნებიან რომ გამჩენენ ამერთმა ჩვენ გვაპატიოს მოწადინება რა შემდგომარეობს ამ დღეს ამ თვარეს მარკვაში გაატარეს ამ განსაკუთრებული ეს განსაკუთრებული დღე რომელია ამას ამის გარკვევა შეიძლება ამას მოძებნის იმ დღეს თეუბეს გააკეთებს, ნამასილოცავს, სადაკას გასცემს. დაკავდება იმ საქმეებით, რითაც ალლაჰ სუბჰანაჰუ ვა თაალა კმაყოფილია, რითაც მას მადლის მოლოდინი აქვს. ასეთი საქმეებით დაკავდება, ინშალლაჰ, ალლაჰ სუბჰანაჰუ ვა თაალა მასაც აპატიებს ამ დღესთან დაკავშირებით, ამ დღეს ჰურმეთთან დაკავშირებით. და როგორც სხვა გადმოცემებიდან ვიცით, ამ თვარეში ერთი ძალიან მუბარაკი ძვირფასი დღე არის, ეს არის აშურას დღე და ალბათ ამ ჰადისში შუა მოალალეი სალათუ ვასალამი აშურას დღეს გულისხმობდა რომ ამ დღეს ალლაჰმა მეურისთვის ალლაჰ უპატიებია ამ დღეს და ინშალლაჰ ხუებსაც აპატიებს ამ დღეს გაუფრთხილებს.
عن عائشه رضي الله عنها قال مرتمنه تدده عائشه رضي الله عنها قد مبسس كان عاشوراء يوم تصوموه قريش في جاهليتي عاشورا دغه ایستی دغه ایگو رومنسات قریشله بی جاهلو بیس پریوچیت مرخولو بدی و کان نبی صلی الله علیه و سلم یصومه دا اسه و شوام علیه السلام و سلامیت مرخولو بدا ویدره مدینه شی چاویدو دا مرمده مدینه شی چسلمدل پریوچیت مرخولو فلما قدم المدینه صامه و امر بسیامه خلو مدینه شی رو دست چاویدا ماشین میتوند روگرد تویتون مرخولو بده اصوه سویب ساد سکوب زنه همیس مرخول فلم ما نزل رمضانو کان من شاء صامه و من شاء لا یسومه کلو روزه ساد رمضانیست پرزو بیش تسخیب آیتی چمویو بینا همیش شمده اشور از تغییس مرخوا اکسا ویساد سکوندو دا ویساد سویبیلی کنده ایس مرخولو ده ویساد سارندو ده ایس آغر مرخولو ده هنو دستاد سی شیشوان آلالی سیلا توی سلامی روزه ساد ძანებ დარომ ეს დღე იმარხეთო შემდგომში უკვე რამადანმა შეცვალა და ეს გახდა მუსტეჰაბი ამ დღის მარხვა თუ იმარხავ კარგია დიდი მადლია თუ არ იმარხავ ამისთვის ცოდვა არ დაგეწერე ასევე იბნი აბასი რადიალლაჰუ ან გადმოგცემს ამ დღესთან დაკავშირებით რომ ლემმა ყედიმელ მედინეთე ვეჯედეჰუმ იესუმუნე იუმენ შუამალ ალეისალათ ვასალამი როდესაც მედინაში ჩავიდა მექკედან ნახა რომ იქაური ხალხი ამ დღეს ერთ დღეს მარხულობდნენ يعني عاشურა ანუ عاشურა დღეს მარხულობდნენ يهودები ეყალე ჰადა يومუნ عظيمუნ და მათქვეს რომ ეს ძალიან დიდი ძვირფასი დღეა ვეჰუე يومუნ ნეჯალლაჰუ ფიჰი მუსა ეს არის ის დღე რომელშიც ალლაჰმა მუსა ალეიჰის სალამი გადაარჩინა ვე ეღრეყე ალე ფირაუნე და ფირაუნის ანუ ფარაონის ოჯახი და მასთან მხლები მისი ჯარისკაცები ზღვაში დააღჩო ანუ საუბარია იმაზე როდესაც მუსა ალეიჰის სალამმა ზღვა გააპოვორათ მუსა ალეიჰის სალამი გამჩენელმა ღმერთმა გახსნა მუსა ალეიჰის სალამის გადასარჩენად ეს და როდესაც ფარაონმა შეხვა შეგნით იქ დაიხჩო فسام موسى شكرا لله دا موسى عليه السلام ما اس دغه الله از مدلیره بیس نشنات ایمارخا فقال دا شو ما عليه السلام ما تقوا انا اولا بی موسى منهم می موسى عليه السلام ز ایمات تن افرو اخلص وار ایمات ز افرو مداد می ویم سخوره موسى عليه السلام از سنتی شسوله بس ردگانات مسلمانه بی ایم سینا پیغمبره بیس შერიღეთთან იმ წინა პეღამბერებთან უფრო ახლოს არიან ვიდრე დღეს ვინც არის დღეს ვისაც ხედავთ იმ პეღამბერების უმეტის სახელით ხავს რადგანაც იმათმა იმ პეღამბერების შერიღეთი იმათი გზა შეცვალეს იმათი წიგნები შეცვალეს და სხვა მიმართულებით დაიწყეს წასვლა ამიტომ მუსლიმანები იმათთან უფრო ნამდვილ იმ პეღამბერების ნამდვილ გზასთან უფრო ახლოს არიან ვიდრე ისინი ვინც დღეს იჩემებიან რომ ჩვენ ვართ ამ პეღამბერების მიმდევრები فسامه و امر بسیامی امین شو ما والم علیه سلات و سلام ما استغه ایمارخا دست خویم سات قبضانه امیس مارو عن ابی موسى رضی الله عنه قال ابو موسى الاشعاری رضی الله عنه قد مکسیمس کان یوم عاشورا اعده الیهود عید یا عاشورا استغه ایقو ایستی دغه رومیلیت یوده ویلیمس انو یهوده ბაირამის დღესასწაულის დღე თქონდა ნაკცემ. ყალე ნები სალალაუ ალეიჰი ვასალამ ალეიჰი სალათუ ვასალამ თქვა რომ ფასუმუ ენტუ თქვენ ეს დღე იმარხეთ. ანუ აქ წაკითხულ სამ ჰადისში ასეთი რაღაცა არის იმასო ჯემაღე. ანუ ხედავთ რომ ამ დღეს ყურეიშელებიც მარხულობდნენ, იუდეველებიც მარხულობდნენ, შემდეგ შუა მოალალეიჰი სალათუ ვასალამ ამ დღეს მარხვა დაიწყო და საჰაბეებსაც უბძალა. შეიძლება ვიღაცას გაუჩნდეს ასეთი კითხვა რომ ალლაჰი შუა მოვალმა რატომ დაისწავლოს იმათიდან ამ დღის მარხვა თუმცა აქ ერთი დეტალი არის გემავე რომ ეს არ ყოფილა ამ ხალხის მიერ მათი მხრიდან მათი გემოვნებით გამოგონილი ბიდათი დღესა ეს იყო წინა პეღამბრების შერიღეთში არსებული მუბარეკი ძვირფასი დღე უბრალოდ ამათმა ეს დღე დაამახინჯეს მექკეს ყურეიშელებიც იყვნენ
Hazreti İbrahim'is çitamıma uluba. Da Hazreti İbrahim'den darçenili zogiyerti sori ritualebis, sori tisahurebis formebi ikomaçı darçenili Romlevsat şereuli konuda arasori çürültmeni. İslam marum movida eseni çamuatsila amaz gamuastora da şeyin artına istori forma ratsiko asli da gaukma işini ratsiko halkis miyer gamogonin. Magatan asetiko Kaabas irgulü tavafiz gaketiba, hacoba, umra maramde iko vidre Peygamber aleyhissalatü vesselam movidu da. Tumca amaz tan ertat ikmat kerpe bir konu nausiyiş. Peygamber aleyhissalatü vesselama es ras, arasori iko eseni gaukma ratsiko sori şeyin artına. İgiven ayrat aşuras dğets İm zveli peygamberebidan asli şeriatidan iko darçenili tumca damakhinjebuli iko rogorc ambobs sahabe Abu Musa el-Eş'ari rom isini am dges bayramobden tumca Musa aleyhisselam ses dge bayramat ar uksevia Musa aleyhisselam ma Allahis madlierebis nishnat imarxal anu am dges asli qopila marxva xolo am dgestan dakavshirebit bidati khalkis mier shekmili siakhle qopila is zarzeimida Resastaulat ktseva mogonili daratsa shu molane selatu selama eseni ganaskhova datova is ratsipo sori da gaukma is rats arasori epo da ar daunsobia Musa aleyhiselaps tavisi sheriatidan ayn Seleme ibn Ekva radiyallahu anh Seleme bin Ekva radiyallahu anh gadmoqchis rom Emere Nebiyyü sallallahu aleyhi ve sellem reculen min Seleme en ezine fin nasi enne men kâne ekele fel yesum bekiyyete yevmi. Şuama ve aleyhissalatu vesselam'a gagzavnak atsi rom halkistüis emsinobe bina. Anu aşura dğes gagzavna. Halkistüis emsinobe bina rom tu vinmem dila saçmeli caman man dğes darçenili Monakveti marxvashi gadarus. Ve men lem yekun ekele fel yesunhu. Xolo visats dilat sami arujamia man es mteli dghe marxvashi gadarus. Fe innel yevme yevmu ashura. Radganats es dghe ashura dghe aris. Anu ak kidev ert am dghestan dakavshirebit ert sit bir pasesu khendats bir pasu jemaget rom shuamo valalei selatu eselama tundats rom dghis nakhvari ikos nakhvari maitsi markhetot es imdenats bir pasit dghia rom es dghe ar gaaktsiot am dghis markhva da dinas nachamit rom kondes danarcheni agari markho imitom rom tva sheizema agatsnairat adamianma ver gamotvala soret da ver geigo romeli dghia es dghe da gvian sheitqo danarchenili maitsi markhe da am dghis bereket am dghis magz shekhvlishi amas mugartse kholo visas dilas arujamia Rame, xevsi aruknia, imar rakna. Teni dre imar khos radganats es aris ashuras dghe. Han Abdullah ibn Abbas radiyallahu an, Abdullah bin Abbas radiyallahu an gadmokcem srodi. حين صام رسول الله صلى الله عليه وسلم يوم عاشوراء وامر بصيامه قالوا رضي الله عنه وعلى اله وسلم ما امس مرخوا دايتكو صحابه ابسات وبزنارن كنت يمرخه دا تاندتان ان ريس مرخوا غورتلبا قوا قالوا زوجيت ما تكوس روم يا رسول الله انه يوم تعظمه اليهود والنصارى Ey Allah şükür malo, es iseti dğea romelsats yudevelebi da kristianebits adideben, am dğes isinits emsakhurebian, isinits marxuloben. Fe qale Rasulullah aleyhi salatu vesselam, fe iza kana el amul muqbilu insha Allahu sunna el yawm tasia. Şuvan aleyhi salatu vesselam matkara, momavali tseli rom mova inshallah chven me9 dğesats vimarxavt. Ratom იმათ რომ არ დევემსკავსოთ და იმათისგან განსხვავდეთ. გამხელა ეგი არა ქვია. შერიღეთში ჩადებული სხვა რელიგიის წარმომადგენლებს რომ არ დაემსკავსოს ეს 15 ამისთვის სხვადასხვა ზომებია მიღებული. ერთ-ერთ ადიში ბზანებს რომ მენ თეშებეები ყავ მიუფე უე მინჰუ ვინც რომელიმე საზოგადოების რომელიმე ჯგუფს
daems gauseba ez imati erteti matkania. Rashi daems gauseba matvis damakhasiatebel rameebshi. Mati dghesastaulebi, mati traditsiebi, mati matvis damakhasiatebeli chatsmuloba, mati atributebi da mskausi rameebi, taram zogad ragatsashi itkvat damskauseba es imas arnishnas. Ანუ რითაც რომ დაინახავ ადამიანს და იტყვი რომ ეს ამ ჯგუფის წევრია იმ ნიშნით გამოარჩევ ის ნიშანი მუსლიმან იმ ნიშანსაც თუ მუსლიმანი დაიდებს ესეც ერთ-ერთი მათგანი ყოფილა და ჰადისის გადმოცემი გვაცნობს რომ ფელემა يأتيل عامل مقبل حتى توفي رسول الله صلى الله عليه وسلم და მომავალი წლის აშურას მოსვლამდე შუამავალი სელათუ სელამი გარდაიცვალა. მას ამ დღის მარხვა, ანუ ამ ასეთნაირად ორი დღის მარხვა ნასიბი არ გაუხდა. ამ სიტყვიდან გამომდინარე, წავლებს შორის არსებობს რამდენიმე შეხედულება, რომ შუამავალი სელათუ სელამი აქ იგულისხმა, რომ მეათეს აღარ მიმარხავთ და მეცხრეს მიმარხავთ. ან კიდევ ერთი შეხედულება, რომ ჰემ მეცხრეს, ჰემ მეათეს მიმარხავთ. ყველაზე უფრო მიღებული და ყველაზე უფრო სწორი ფორმა არის მეცხრე მეათე დღის მარხვა. რა თქმა უნდა, დასაწყისში წაკითხული ჰადისების თანახმად, რამადანის შემდეგ ყველაზე ძვირფასი მუჰარრემის თვარში მარხვა არის. ეს ზოგადად იმას ნიშნავს, რომ მთელი თვარის განმავლობაში მარხვა მადლია და დიდი მადლია. თუმცა შეიძლება ყველამ ვერ შეძლო რომ მთელი თვარის განმავლობაში თვარის ნახევარი 20 დღე, 29 დღე, 30 დღე იმარხოს, ამის შეძლება ყველა შეიძლება არ ქონდეს. თუმცა ადამიანები იქნებიან ისეთები, ვინც მოწადინებულია მხოლოდ აშურა იმარხოს, ამათმა მეცხრე მეათე რომ იმარხო. კარგია. თუ მეცხრე დღეს ვერ მოახერხეს მარხვა, მაშინ მეათე მეთერთმეტე დღე უნდა იმარხონ, რადგანაც არ გამოუვიდნენ სხვა რელიგიის მიმდევრებთან მიბაძვა. მათზე დამსგავსება და მათგან განსხვავებული იყო. ამიტომ ორი დღე მაინც მიმართოთ ძვირფასო ჯემას. عن الحاكم الحاكم ابن العرجي قال انتهيت الى ابن عباس رضي الله عنه حاكم ابن العرجي ამბობს რომ მე ابن عباس رضي الله عنه მიუახლოვდი, მასთან ახლოს მივედი. وهو متوسد رداءه في زمزم فقلت إذ زمزم استان مخلوبلات თავისი მოსასხამი ჯუბე დუკეცია და თავქვეშ ამოდვი, ასეთნაირად წამოწოლილი იყო ამ ფორმაში და მე მასთან მივედი და ვუთხარი ლეო يخبرني عن صوم عاشورا عاشوراს მარხვასთან დაკავშირებით მითხარი რამე فقال ده مال متخرا اذا رايت هلال المحرم فعدد واسبح يوم التاسع صائم رودسات محرمის მთვარეს დაინახავ რომ დამდგარა محرمის მთვარეს დაინახავ რომ დამდგარა დაიწყე მისი დათვლა და მესამე მეცხრე დღე მარხული შეხდი ან მეცხრე დღის დილას მარხული შეხდი შენო, ანუ მეცხრედან დაიწყე ამის მარხვა. ეს რას გვიჩვენებს? იმას გვიჩვენებს, რომ რაფერს რამადანის მოახლოვდება და მთვარეს დაუწყობ დაცვას, რომ დადგა თუ არ დადგა, ასე და დაუწოთ ასეთი მუჰარრემის ზილჰიჯეს და მსგავსი ძვირფასი მთვარეების დაცვა. რა დადგომა. ახლა შეიძლება ყველა მთვარეს ვერა, მაგრამ მუჰარრემი უნდა, რამადანი უნდა დაუწოთ, რომ რამადანის დადგომა მიხდეთ. შევალი უნდა დაუწოთ, რომ ბაირამის დადგომა მიხდეთ. ზილჰიჯა უნდა დავწოთ, რომ ზილჰიჯას მეათე დღე ყურბან ბაირამია. აშურა მუჰარრემი უნდა დავწოთ, რომ აშურა არ გამოგვეპაროს. ასეთი ძვირფასი დროის მონაკვეთები მაინც უნდა დავწოთ. ყულტუ და მე მას ვუთხარი. ბოლოს ეს თაბიუნია, ეს უკვე საჰაბეს შემდგომი თაობა არის. მას შუამავალ ალეისრათ ვესალამი არ მოსწრებია და ვის საშუამავალი მოესწრა იმისგან ცდილობს ამის სწავლა საჰაბესთან. ყულტუ ჰაქეზა კანე რასულულლაჰი სალალლაჰუ ალეიჰი ვესალამ იესუმჰუ ალლაჰი შუამავალიც ასე მარხულობდაო მე მას ვკითხე. ყალე ნაამ და მან მითხრა რომ დიახ ასე. ანუ
ამ პიროვნებას აინტერესებდა კონკრეტულად შუამავალ ალეჰისელა თუ ესელამის მოქმედება, მისი სუნნეთი როგორ ასრულებდა და გასასრულებდა. და არა ისა რომ თქვა ამ სწავლულის, ამ საჰაბეს, ამ ალიმის შეხედულება როგორ არის. არა, საჰაბე ასწავლიდა, თუმცა ამის მიუხედავად მაინც ის კითხა რომ შუამავალ ალეჰისელა თუ ესელამი ასე იქცეოდა თუ არა. რადგანაც მას უნდა რომ იმ წყაროს სათავემდე მისული. აქედან გამომდინარე ეს ჩვენთვის მაგალითია და გაგვეთილია, როდესაც რამე ვსწავლობთ, ყოველთვის მივიდეთ ბოლომდე. შუამავალი ასე იჯებოდა თუ არა, ჩვენ რასაც რომ ვაკეთებთ რელიგიურ საქმეს, რასაც ვაკეთებთ, შუამავალი ასე იჯებოდა თუ ვიღაცის შეხედულება არის, ვიღაცას ასე მიეწონა, ვიღაცის აზრი ასე ჩამოყალიბდა, შეჯერდა და ამის შედეგია თუ შუამავალსაც ასე უქმნია, რაბეთ რამ ზვირფასმა უბარეკმა პიროვნება მოიქცა ისეთმა. عن ابن عباس رضي الله عنه قال ما رأيت النبي صلى الله عليه وسلم يتحرى صيام يوم فضله على غيره إلا هذا اليوم هذا اليوم يوم عاشوراء وهذا الشهر يعني شهر رمضان. صحابه ابن عباس قد مكسم سروم شو ام والا عليه الصلاه والسلام ارمينا خاص مي سيت فورماشي რომ ის ამ დღეზე ამ დღის მარხვაზე უფრო სხვა რომელიმე დღის მარხვას ანიჭებდეს დიდ ყურადღებას და ამ კიდევ რამადანის მთვარეზე უფრო სხვა რომელიმე მთვარის მარხვას ანიჭებდეს დიდ ყურადღებას. ეს იმიტომ რომ რამადანის მთვარე არის ფარზი. უზენეს ალლაჰ სუბჰანაჰუ ვა თაალასკან დავალებული ფარზი. ან აბი ყათადე რადიალლაჰუ ან აბუ ყათადე რადიალლაჰუ ან გამოგცემს ასევე ერთ-ერთ ჰადის. قال رسول الله عليه الصلاة والسلام الله شو الله عليه الصلاة والسلام قال صيام يوم عاشوراء إني أحتسب على الله أن يكفر السنة التي قبله عاشوراء دغيس مرخواستان دك أو شير بيت ما الله يستنى شيء الله يسمى مرد ماكس إمدي روم إس إكنبا غسولي إتيتري صدوة بيت بات يبيت ميزيزي يسمى غاوسين نشنلو بيت ادمكتمس عن ابي سعيد قال قال رسول الله عليه الصلاه والسلام من صام عاشوراء غفر له سنه وينس عاشوراء დღეს იმარხავს მას ერთი წლის ცოდვები ეპატიება და როგორც წინა ჰადისში წავიკითხეთ ეს ერთი წელი გასული ერთი წელია თუმცა აქ უნდა და ერთი შენიშნა უნდა დაუშვათ ვიფასო ჯემაღეთ რათა არ შევიდე ჩეცდომაში. როდესაც გვესმის რომ აშურა დღეს ვინც იმარხავს იმას წასული ერთი წლის ცოდვები ეპატება, ოჰ რა გარე, მაშინ ცოდვები ვაკეთოთ რაღაცად, მო აშურა ვიმარხავთ, გავიწმინდები გეასწავ. ეს ამას არ ნიშნავს რა თქმა უნდა. ასეთი მუბარეკ დღეებზე სხვადასხვა დღეებზეც არის ნათქვამი, მაგალითად არაფა დღის მარხვაზე შუამავალისთვის ამბობს რომ ამ დღის მარხვა ორი წლის ცოდვების პატიების მიზეზია, ერთი წასული, ერთი მომავალი. ასეთი სახის, ასეთი სტილის ჰადისები მეურია, თუმცა ეს არის იმ პირობით, როდესაც ადამიანი დიდ ცოდვებს ერიდება, მას ეპატიება ის პატარა ცოდვები. თორემ არცეც არ ერიდება, დიდ საკეთებს, პატარასაც აკეთებს, მაშინ ცოდვების პატიების მიზეზი ვერ იქნება. რატომ? ამასაც ჩვენი გემოვნებით არ ვამბობთ, ისევ ამას შუამავალ ალეჰისელათ ვესელამის ჰადისით ვადასტურებთ. რომელსაც გადმოგვცემს აბუ ჰურერა რადიალლაჰუ ან, რომ ენე რასულულლაჰ სალალლაჰუ ალეიჰი ვესელამ ყალე ესელათუ ხამსუ, ხუთი დროის ნამაზი, ვე ჯუმუაეთუ ილა ჯუმუაეთი, ჯუმა მომავალ ჯუმამდე. და ზოგიერთ გადმოცემებში რამადანი მომავალ რამადანამდე არის ნათქვამი. ქეფარეთუმ პატიების მიზეზია ლიმა ბეინეჰუნნე, მათ შორის არსებული ცოდვების პატიების მიზეზია. რა პირობით?
მალემ თუ ხელ ქება ირუ იმ შემთხვევაში თუ კი დიდ ცოდვებში არ აღმოჩნდებით თქვენ. ანუ ადამიანი ასეთი მუბარეკი დროის მონაკვეთები, ასეთი მუბარეკი ნოცვები, მარხვები ცოდვების პატიების მიზეზია იმ შემთხვევაში, როდესაც დიდ ცოდვებს ერიდება. რა არის დიდ ცოდვები? შირკი, ღვინის დალევა, ყუმარი, მრუშობა, პროცენტი, კაცისკვლა და ნამაზის ულოცველობა. ნამაზის ულოცველობა ზათი ყველაფერზე დიდი ცოდვა არის. ადამიანი მუსლიმანად, მუსლიმანის სტატუსით ნამაზის ულოცველობაზე უფრო დიდ ცოდვას ვერ ჩაიდენს. იმაზე უფრო დიდი ცოდვა უკვე მუსლიმანობიდან გეიყვანს ადამიანს. ნამაზის ულოცველობა ყველაზე დიდი ცოდვა არის. ამიტომ ნამაზ არ ულოცველობ, ერთი დღე აშურა მოსულა გვილოცია და იმის იმედი გვაქვს, რომ ეს ყველა ცოდვები ჩამეიწერა, ამით ჩვენ თავს მოატყუებთ გამჩენ ღმერთი არ მოწყვეტილი. بس الحمد لله رب العالمين والصلاة والسلام على رسولنا محمد وعلى آله وأصحابه أجمعين.